მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარობს ტარო საჯარო გაშლა, ასე თემაზე, როცა ეჭვი გაქვთ, რომ გღალატობთ, ეგრეთ წოდებული სამკუთხედი. ტარო გაიშლება სამკუთხედზე, თქვენს ურთიერთობაზე. დაისმევა ხუთი შეკითხვა. ეს შეკითხვებია: როგორ ხედავთ თქვენ ერთად თქვენ და ჩაფიქრებულ პიროვნებას? მეორე შეკითხვა იქნება: მისი ერთგულება თქვენს მიმართ? მესამე შეკითხვა იქნება: მისი ფარული ფიქრები თქვენს მიმართ რას აპირებთ? მეოთხე შეკითხვა: მისი ურთიერთობა სხვასთან როგორ ხედავს ამას ტარო? და მეხუთე შეკითხვა: თქვენი ერთად ყოფნის შანსები. მოდით დავსვათ ეს შეკითხვები. თქვენს წინაშია ორი ერთნაირი დასტა. უბრალოდ სხვადასხვა დროს არის გამოშვებული და სხვადასხვა დროს არის ნაყიდი. ტარო რაიდერ ვაითის დასტა, კლასიკური დასტა. უბრალოდ განსხვავება არის ამათ შორის ის, რომ აქ ერთ დასტაში არის ყველა წაღმა მდგომარეობაში. აი ესე. სწორად. ხოლო მეორეში კი, გარდა იმისა, რომ ჩეხავ ასე, ვურევ და აი ასეთნაირათაც ვაკეთებ, რომ არკანები ზოგი იყოს ძაღმა, ზოგი იყოს უკუღმა, იმიტომ რომ უკუღმა არკანებსაც აქვთ თავისი მნიშვნელობა და თავისი ინფორმაცია. დავიწყეთ. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: როცა ეჭვი გაქვთ, რომ გღალატობთ, ეგრეთ წოდებული სამკუთხედი. პირველი შეკითხვა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვის შეკითხვებსაც გაეცემა აიხლა პასუხები. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. ესე იგი, როცა ეჭვი გაქვთ, რომ გღალატობთ, ეგრეთ წოდებული სამკუთხედი. როგორ ხედავს ამ სიტუაციას ტარო? პირველი შეკითხვა: როგორ ხედავთ თქვენ ერთად? პირველი შეკითხვა: თქვენ და მას როგორ ხედავთ ერთად ტარო? პირველი შეკითხვა. მეორე: მისი ერთგულება თქვენს მიმართ. მესამე შეკითხვა: მისი ფარული ფიქრები თქვენს მიმართ? მეოთხე შეკითხვა: მისი ერთგულება, ვაი მე რა მიწერი აქ. არა, მისი ურთიერთობა სხვასთან. მეოთხე შეკითხვა: როგორ ხედავს ამას ტარო? და მეხუთე: თქვენი ერთად ყოფნის შანსები. ვნახოთ. თქვენი ერთად ყოფნის შანსები. ესე იგი, პირველი დაიწყეთ. პირველი: როგორ ხედავთ თქვენ ერთად ტარო? პირველი. თქვენი ემოციები ამოვიდა, ნახეთ. თქვენი ემოციები: დიდად ბედნიერი არ ხართ ამ ურთიერთობაში. თქვენი ფიქრები: ნახეთ, ქვევით არის, ქვები წყრია, ქვები ზოგადად ნიშნავს რაღაცა ჩაშვებულ საქმეს, ჩაშვებულ ფიქრებს, ისეთ სიტუაციას, როცა გამოსავალს უბრალოდ ვერ ხედავთ. უბრალოდ არის ეს პრობლემა, არის და არის. ნახოთ, აბა დამხმარე დასტით კიდევ რა ინფორმაცია მოდის ამასთან დაკავშირებით: როგორ ხედავთ თქვენ ერთად? აბა ნახოთ. როგორ ხედავთ თქვენ ერთად? აქ ამოვიდა სიტუაცია: რაც იყო წარსულში თქვენ შორის, ის აღარ დაბრუნდება. შეიძლება გაგახსენდეთ ხოლმე, მოგაგონდეთ ხოლმე თქვენი ერთად ყოფნის, აი, დაწყებული პერიოდი, როცა ერთად იყავთ კარგად რომანტიკულ ურთიერთობაში, მართლაც ორმხრივი გრძნობები რო იყო. მაგრამ ეს უკვე არის წარსულში.
ასეთია პირველ შეკითხვაზე პასუხი. მეორე შეკითხვა, ძალიან ძე მოკლედ პასუხობ, იმიტომ რომ ეს არის საჯარო გაშლა. მეორე პასუხი, მეორე შეკითხვა, პროსა, მისი ერთგულება თქვენს მიმართ. ეს არის აი აქ. მისი ერთგულება თქვენს მიმართ. აქ უნდა დავიხმაროთ ეს. ამ პიროვნების ვალდებულება ჩანს თითქოს ფინანსური ვალდებულება. ნახოთ, აბა, მისი ერთგულება თქვენს მიმართ. აბა, ნახოთ. აი, ნახეთ ფინანსური ვალდებულება. აი, ამ ხრივ ერთგულად დგას ეს ადამიანი თქვენთან მიმართებაში. თუმცა ურთიერთობა, თუმცა თქვენ რაღაც ძალიან დამძიმებული ჩანხართ ამ ურთიერთობაში. აბა, ნახოთ. ამ შემთხვევაში უნდა დავიხმაროთ ახლა ეს. ეს დასთან. ესე იგი, მეორე შეკითხვა, მისი ერთგულება თქვენს მიმართ. გარდა იმისა, რომ ამოვიდა ფინანსური ვალდებულება თქვენს მიმართ, რაღაც აი ეს, აბა ნახოთ. ა ბატონო, ნახეთ. მისი ერთგულება თქვენს მიმართ, ამოვიდა ღალატი. ღალატი, გრძნობების გაყოფა. რომელი რაღაცა მხარეს უფრო მეტი აქვს გრძნობები თქვენთან ცოტა მცირე. ხედავთ, მე მგონი, ხო? ღალატი. ესე იგი, ესეც მეორე პასუხის, მეორე შეკითხვის პასუხი. მესამე შეკითხვა, მისი ფარული ფიქრები თქვენს მიმართ. რას აპირებს? რას გიპირებთ? ნახოთ, მესამე. მესამე, მისი ფარული ფიქრები თქვენს მიმართ. აქვს ამ ადამიანს ფიქრები. რაღაცა ფარული, მაგრამ უფრო მეტად დაკავშირებული რაღაც ფინანსებთან. ფინანსებთან, რომ რაღაცნაირად ფინანსები მოიპოვოს, ფინანსები მიიღოს, საიდან რაღაც რაღაცა გზებით, არ ვიცი, რაღაცა ხრელებით. მოდით ნახოთ აბა ამასთან დაკავშირებით. დამატებითი არკანი, რას გვეტყვის? რას გიპირებთ? რას აპირებთ და რას გიპირებთ? თქვენ ჩანხართ აბსოლუტურად დაბლოკილი, თუ როგორ გითხრათ, შებორკილი, დაბლოკილი, ბორკილებ დადებული, თუ გინდათ, რა ვიცი, რაც მიესადაგება აი ამ მნიშვნელობას, ნახეთ. თქვენ ხართ აი ამ მდგომარეობაში, ამ პიროვნების ხელში. გიპირებთ, ნუ აი ამას. ამას გიპირებთ. რომ თქვენ არ შეგეძლოთ თავისუფლად მოძრაობა. თავისუფლებას გირყევთ ეს ადამიანი, თავისუფლების უფლებას გართმევთ. შეიძლება ითქვას აი ასე პირდაპირ მნიშვნელობით, თავისუფლების უფლებას გართმევთ. უნდა ყოველ შემთხვევაში ეს მცდელობა აქვს. 1 2 3 მეოთხე, მისი ურთიერთობა სხვასთან. აი მივედით უკვე ამ ძირითად თემასთან, მისი ურთიერთობა სხვასთან, რაც გაინტერესებთ. როგორ ხედავს ამას ტარო? აბა ნახოთ, მისი ურთიერთობა სხვასთან, როგორ ხედავს ამას ტარო? აი ნახეთ, ამასთან დაკავშირებით თქვენი განცდები ჩანს. ლამის ტვინი აგეხადოთ, იმდენს ფიქრობთ. თუმცა აქ ჩანს, რომ აი ეს გრძნობები უკვე განელდა. თუმცა ჩანს გრძნობები, რომ განელდა ამ კონკრეტულ პიროვნებასთან, მაგრამ განცდები და ფიქრი მაინც გაქვთ ამაზე, რომ მისი ურთიერთობა სხვასთან, როგორ ხედავს ამას ტარო? აბა ნახოთ დამხმარე დასტა რა სიტყვის. აქ ამოვიდა ცხრიანის კვერთხები. ცხრიანის კვერთხები, ამ ადამიანის სურვილი. კი ბატონო, არის ამ ადამიანის სურვილი, ნახეთ. ვნებები, სექსუალური სურვილი ჩანს. მაგრამ ეს როგორი სურვილია, იცით? აი, როგორც ფიზიოლოგიური დაკმაყოფილება და სხვა არაფერი. ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. ამ ურთიერთობას გაგრძელება არ უჩანს. აბა ნახოთ. აი ამ სხვასთან ურთიერთობას. აი ნახეთ. შეიძლება
ანუ იცით როგორი რაღაცა, რაღაცა გრძელვადიანი, შეიძლება ისევ მიუბრუნდეს, მაგრამ სტაბილური ურთიერთობა აქ არ ჩანს. სტაბილური ურთიერთობა აქ არ არის. 1 2 3 4 მეხუთე თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა ნახოთ. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. აქ ჩანს ამ პიროვნების გასვლა თქვენი ცხოვრებიდან. თითქოს ყველაფერი მოიაზრება წარსულში უკვე. მიტოვებული აქვს ეს გრძნობები. აბა ნახოთ დამატებითი არკანი რა სიტყვის მეორე დასტიდან. ნახეთ რა მოდის. თქვენი ურთიერთობის დასასრული, ადრე თუ გვიან რაღაც აი ესე ჩანს. კონკრეტულ პიროვნებასთან თქვენი ურთიერთობის დასასრული. ეხლა მე დავატებით, კიდევ მინდა დავუსვა ასეთი შეკითხვა. თქვენი სურვილი ამ ურთიერთობაში ყოფნის, თქვენი სურვილი როგორ ხედავს ამას და ამ ურთიერთობაში დარჩენის და ყოფნის თქვენი სურვილი? ამ ურთიერთობაში ყოფნის დარჩენის თქვენი სურვილი. თქვენი სურვილი არ არის ამ ურთიერთობაში დარჩენის. თქვენ რაღაცა განცდებში ხართ. განცდებში ხართ, თითქოს ნანობთ თქვენს ნაბიჯებს, თითქოს ნანობთ ყველაფერს. მაგრამ არის რაღაცა შანსები, ნახეთ თქვენს უკან. არის თითქოს ახალი წამოწება, რაღაცა ახალი გრძნობები, ახალი ურთიერთობა. ნახოთ აბა ამასთან დაკავშირებით, როგორ ხედავს ეს დასთან დამატებითი. ჯერ ახალი ურთიერთობა მხოლოდ იდეაში. აი ეს ურთიერთობა კი, რომელშიც ხართ ეხლა, ჩანს აი ამ პიროვნების ვიზიდაც გავშალეთ ეხლა ეს და ვინც ჩანს სამკუთხედში. ამ პიროვნების მხრიდან მოდის რაღაც ისეთი ნეგატიური ენერგიები, რომელიც თქვენ გართმევთ აი ამ ენერგიებს, ეს ადამიანის სასარგებლო კოსმიურ ენერგიებს. ნუ მისცემთ საშუალებას, რომ წაგართვათ. Ну, мисцент да игнорет миси ყოველი ეს ნეგატიური გამოხტომა, миси სიტყვები, თქვათ, დამცინავი სიტყვები იქნება თუ აი რაც არის миси საქციელი. Ну, დაყვებით მის ნებას. ეს უკვე თქვენი მოსაგვარებელია ეს საკითხი. Რომ რაც შეიძლება მალე რო გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან, იძულებული გახადეთ, რომ მალე გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან. ამას თქვენ თუ გააკეთებთ, თორეს სხვა ვერავინ. აი ესეთი სიტუაცია, ამასთან დაკავშირებით და ჩვენ გავშალეთ და რო ასეთ თემაზე. როცა ეჭვი გაქვთ, რომ გალატობთ, ეგრეთ წოდებული სამკუთხედი. თუმცა არ დაგვისვავს შეკითხვა იმ პიროვნებაზე, ის მესამე პიროვნება რას ფიქრობს ამ თქვენს მიერ კონკრეტულ ჩაფიქრებულ პიროვნებაზე. ის მესამე პიროვნება რას ფიქრობს თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებაზე? აბა ნახოთ, რას ფიქრობს. სერიოზული კი არაფერი არ არის, დროებითია ეს, მაგრამ მაინც აბა რას ფიქრობს? ნახეთ რას ფიქრობს. ეს ადამიანი არის გაბრაზებული, რაღაც სამართლიანად შეურაცხყოფილი, შეიძლება ითქვას, დამცირებული, გაშიშვლებული და პატივაღრილი ამ კონკრეტული პიროვნების მხრიდან. და აბა ნახოთ რა ხედავს აბა შემდეგ. ამ პიროვნებასთან დაკავშირებით არ არის გამორიცხული, რომ დადგეს კონფლიქტი მათ შორის. ძალიან ისეთი კონფლიქტი. ну, ძიმი არა, იმიტომ რომ არც ეს არაწყობს აი ამ ურთიერთობის გამოაშკარავება. არც ეს არაწყობს. მოკლედ ამ მესამე პიროვნებასთან, ამ კონკრეტულ პიროვნებას ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა არ არის. ეს არ ვიცი თქვენ გაწყობთ თუ არ გაწყობთ, ესეა. ყოველ შემთხვევაში თქვენი მდგომარეობა ამ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან არ არის სახარბიელო. თქვენ იფიქრეთ საკუთარ თავზე.
როგორ უნდა დააღწიოთ თავი ამ პიროვნებას. Თქვენი დათრგუნულობა ჩანს, კონკრეტული პიროვნება ცდილობს თქვენი ჩიხში მოქცევას, თქვენი თავისუფლების შებორკვას, შეზღუდვას, ხო? არა ვიცი, აი ესეთი სიტუაცია გაქვთ შემოკარგებო. Ეხლა ეს ინფორმაცია არის ძალიან ესეთი სპეციფიური, ყველაზე არ რეზონირდება და ვერ რეზონირდება. Რამდენადაც ჯერ ერთი ეს არის საჯარო გაშლა და მეორეც კიდე თავისებური ინფორმაცია წამოვიდა. ამ საკითხთან დაკავშირებით, როცა ეჭვი გაქვთ, რომ ღალატობთ, ეგრეთ წოდებული სამკუთხედი, როგორ დაინახა ტარო, აი ეს თქვენი ურთიერთობა, მოგაწოდეთ ინფორმაცია. Მადლობთ, რომ მიყურეთ, რომ მიყავით ჩემთან ერთად, რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ, დაალაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. როდის რანაირად მოიქცეთ, რა სიტუაციაში როგორ მოიქცეთ, გახვიდეთ თუ დარჩეთ ურთიერთობიდან, წახვიდეთ თუ არა ევროპაში, შეიცვალოთ თუ არა სამსახური, როგორ მიხედოთ თქვენს ჯანმრთელობას, გამოჯანმრთელების პერსპექტივა და ასე და ასე შემდეგ. რამდენი ადამიანიც არის იმდენი შეკითხვა. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და გავისაუბროთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.